დაახლოებით თუ არა მიუმხრობლობას უნდა გამოცხადდეს თუ არა სააკაშვილი ბოკერიას რეჟიმი დანაშაულებრივ რეჟიმად და ემხრობით თუ არა რუსეთსა და სოხუმთა და ცხინვალთან პირდაპირი მოლაპარაკებების დაწყებას. ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ამ საკითხებზე ვისაუბრებთ, ანუ აჭავარიანთან ყოფილი პრეზიდენტის მრჩეველთან საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში, თუმცა სანამ გადავიდოდეთ ვანოსთან და დავიწყებდით ამ საკითხის მიმოხილვას, მანამდე შეგვიძლია ვნახოთ ირმა ინაშვილის მიერ გაკეთებული პრეზენტაციის მცირე ვიდეო, ნახოთ ეს ვიდეო და დაგიბრუნდებით ეთერში. გამოკითხულთა 69%, ანუ 43,120 ბათუმელი მხარს უჭერს სამხედრო მიუმხრობლობას. გამოკითხულთა 75%, ანუ 47,750 ბათუმელი მიიჩნევს, რომ საქართველოს ერთიანობის აღდგენა შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ რუსეთთან სამშვიდობო პოლიტიკით და პირდაპირი დიალოგით სოხუმთან, ცხინვალთან, მოსკოვთან. გამოკითხულთა 64%, ანუ 49,280 ბათუმელი თვლის, რომ სააკაშვილ ბოკერიას მართველობა იყო დანაშაულებრივი რეჟიმი. ჩვენ ცხოვრობთ ტოტალური ტყუილის ატმოსფეროში. სულ სხვა განწყობებია საზოგადოებაში და ხალხში და სულ სხვა განწყობებს გვახვევენ თავს სააკაშვილები, ბოკერიები, მათი ფარველები და პატრონები, გულისხმობ კრამერებს და ბრაიზებს. ჩვენს კვლევაში მინიშნებული არის, იდენტიფიცირებული არის გამოკვლეული ობიექტი თავად პირადობის ნომრით, ტელეფონის ნომრით, მისამართით, ხელმოწერით. ასე რომ ეს კვლევა სატელეფონო გამოკითხვით იქნებოდა, ქუჩაში ვთქვათ შერჩევის პრინციპით თუ კარდაკარ პრინციპით, სიზუსტეზე პასუხისმგებლები ვართ იმდენად, რამდენადაც იდენტიფიცირება სრულად ხდება. ეს იყო მის ნაწილი პრეზენტაციის, რომელიც ირმა ინაშვილმა გამართა და საინტერესო ფრაზები იყო, რომ ტყუილში გვაცხოვრებენ. ბატონ ივანესთან გადავიდეთ და მოვისმინოთ მათი შეფასება. საღამშვიდობის ბატონ ივანე, გესმით ჩვენი ხმა? საღამშვიდობის, კი, მესმის. მე არ ვიცი, თქვენ ქონდა თუ არა საშუალება, რომ ეხლა ვიდეოსთვის გედევნებინეთ თვალი, რაც ირმა ინაშვილმა განაცხადა, დიდი ალბათობით გექნებოდათ ისედაც ნანახი დღის განმავლობაში. გვაინტერესებს, როგორ შეაფასებთ ამ კვლევას თქვენ თავად და რამდენად სანდოა ეს ციფრები, რაც დღეს პატრიოტთა ალიანსმა წარმოგვიდგინა? Ну, раньше ხა ისე გამოდის, რომ რეფერენდუმი ჩაუტარებია ბათუმში და ხა ეს მეთოდოლოგია, ეს ციფრები, რომელსაც ჩვენ უნდა დავიჯეროთ და უნდა მივიღოთ როგორც ფაქტი. ფაქტია, რომ კაპიტონ ინაშვილს აქვს თავის დღის წესრიგი, მას აქვს თავის ესე ვთქვათ აქტივი და აქვს უბრალოდ ის კითხვები, რომელიც მოსკოვში დაეწერებოდა თუ თბილისში, მე განსხვავებას ვერ ვპოულობ, იმიტომ რომ ეს არის უბრალოდ ის რუსული დღის წესრიგი, ეგრეთ წოდებული ჰიბრიდული ომის ნაწილი პროპაგანდისა და ინფორმაციის არასწორად მიწოდების, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, არის მიზანი 2020 წლამდე მაქსიმალურად იმ საზოგადოების იმ ნაწილის, რომელიც დაბნეულია საერთოდ და ალბათ ეს თავრობის და ოპოზიციის ბრალიც არის, რომ ისინი არ ესაუბრებიან ამ ადამიანებს თუ რა საგარეო ორიენტირზე არის საუბარი, რა ბენეფიტებია, რა შესაძლებლობებია სწორედ საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციაში და ხელშესახები პროგრესი უნდა აჩვენონ და არამხოლოდ აწელითების დონეზე შეხვედრები ბრიუსელში და თბილისში. ამიტომ რა თქმა უნდა ინაშვილი სარგებლობს ამ ესე ვთქვათ ინფორმაციის ნაკლებობით და თვითონ კითხვის დასმას ნებისმიერ გამოკითხვაში, ხოლო ამაზეა თბილისი, ან ხო არ მოგწონთ თქვათ ეს ცუდი ამბები რაც ხდება და ხო არ გინდათ რომ ომი დაიწყოს რუსეთმა, რა თქმა უნდა ეს არის ის, რომელიც ხალხის ემოციებზე მუშაობს, მაგრამ ფაქტი თვითონ საკითხის დასმა აი იქნება ეს საქართველოს კონფლიქტებთან, რუსეთთან მიმართებაში თუ წინა რეჟიმთან დაკავშირებით, მე მგონი თვითონ როგორც კითხვა დაისვა და იმ თავის ადამიანებს, რომელსაც ისაც ესაუბრება, მან ესე წარმოადგინა, რომ ეს აღნიშნავს, რომ ეს რეალურად ესეა, დარწმუნებული ვარ, სხვა კვლევები აჩვენებს საწინააღმდეგოს. საქართველოს ბატონო ივანე, ჩვენ ბათუმში მცხოვრებ ადამიანებს, ჩვენს ირგვლივ მყოფ, ჩვენს მეგობრებსაც ჰქონდათ შემთხვევა დაურეკეს ტელეფონზე და ისინი ამბობენ, რომ ის კითხვები, რაც ოფიციალურად დღეს დოკუმენტებში ეწერა, რომ ეს კითხვები დაუსვით მოსახლეობას, ინტერპრეტირებული იყო საკმაოდ, ამბობენ ისინი და მათ კითხვაში იგრძნობოდა პასუხი, რაც საკმაოდ დიწუხე, უხერხულობას ქმნიდაო და მაგიტომ კითხეთ, რომ აი რამდენად სანდოა თქო აი ის შედეგები.
მე არ მგონია სანდოეგოს მათ ზუსტად ის შეკვეთა შეასრულოს, რომელიც მათ აქვთ წინა საარჩევნო. ეს მე ვესწრებოდი კონფერენციასაც, გაბატონ ინაშვილი შემოვიდა თავის გადამღებ ჯგუფთან ერთად, ძალიან კარგად იცოდა სად მოვიდა, ვისთან მოვიდა, რისთვის მოვიდა, დაიცადა ის მომენტი, რომ სწორედ გაეკეთებინა ეს განცხადებები და ესეთი აგრესია ბატონი ბრაიზის ბატონი კრემეს წინააღმდეგ, რაც ჰქონდა, არაფერს არ ეფუძნებოდა, იმიტომ რომ რეალურად ესე იგი, რა ვიცი, ბოკერიას ითხოვდა და ბოლოში ეს ანტიდასალური პრორუსული გამოსვლა, რომელიც ხელი არავინ არ შეუშალა მან და ზუსტად იქნა, რომ მან უნდა დაიწყოს მუშაობა იმისთვის, რომ თავისი დღის წესრიგი აქვს. მაგრამ ნუ ეს მოსალოდნელია, ჩვენ სამწუხაროდ აი ამ ცნობებს მოსახლეობის აღვივებს, რომ რუსეთი თუ არ შეურიგდებით და თუ არ დავემორჩილებით დაგვიპყრობს და გადაგულის და თქვენ სარგინ, მაგრამ ეს ისტორიამაც აჩვენა მათ შორის ძალიან ბევრი ქვეყნების გამოცდილებამ, რომ რაც არ უნდა რუსეთს დაუყვაო, თუ მას დღის წესრიგი აქვს და შენ არა გაქვს შენი ესე ვთქვათ მოკავშირეები არ გაქვს, რომელიც შეუძლია თქმა აიმაღლოს და დაგვიცოს, როგორც დღემდე ხდება, უბრალოდ რუსეთ თავის იმპერიულ დღის წესრიგს ასრულებს და ამას ბატონო, ჩვენ მიმხრობლობის და ნეიტრალიტეტის და სხვა ფორმების უსაფრთხოება როგორ უზრუნველყოთ მიმოხილვას, ასევე შევძლებ დღევანდელ გადაცემაში, თუმცა მანამდე მე მინდა კითხვა დაგისვათ ასეთი კვლევების ჩატარების მიზანზე, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ ახლა ბათუმი არ არის მაინდამაინც დიდი ქალაქი, ყოველდღე ხედავდით ქალბატონ ირმას, რომელიც ბათუმში ცხოვრობს ფაქტობრივად 50000 ადამიანი გამოკითხა ქალბატონ ირმა. ფაქტობრივად ბოლო რამდენიმე კვირაა ქალბატონ ირმა ბათუმში ცხოვრობს, უამრავ ადამიანთან ერთად მოძრაობს, მათ შორის დაცვის წევრებთან. უდიდესი რესურსი დაიხარჯა მოკლედ იმაში, რომ პატრიოტთა ალიანსს ეს ჩაეტარებია. Ну ჩვენ არ თქვა არ შეგვიძლია იმას საუბარი ეს რესურსი საიდან მოვიდა, ხო, ნებისმიერ შემთხვევაში ეს ქნება შარლატანობა ხა ამაზე საუბარი, მაგრამ რა შეიძლება ემსახურებოდეს მსგავსი კვლევების ჩატარება, ხომ არ არის მაგალითად ხელისუფლებისთვის სასარგებლო, რომ მათ შეძლონ საგარეო პოლიტიკური ორიენტირის შეცვლა და ვინ შეიძლება მსგავს კვლევებზე ხარჯავდეს საკუთარ რესურსს, როგორი კვლევაც ჩვენ ახლა ვიხილეთ? Ну, ხელს არ უშლის ხელისუფლება არამარტო კვლევების ჩატარებაში, არამედ ზუსტად იმ პროპაგანდაში, რომელიც ჩვენ გვესმის ინაშვილისგან და ის მიტინგები და ის შეკრებები, რომელიც ტარდება, ძალიან ბევრ ზიჭებს იჭერს, რომ როგორ ხდება მის ორგანიზება და რა ფინანსური რესურსი და თუ გასოთ ოპოზიციის შეკრებებზე რამ ხელა პრობლემები ექნება ოპოზიციას, რომ მობილიზაცია გააკეთოს თავისი ადგილობრივი აქტივის რეგიონებში და იმ სატრანსპორტო საშუალებების ან პრობლემებს ამდენ პრობლემას უკვე, მაგრამ უნეშოს ეს პრობლემა არ ექნება. რა თქმა უნდა, ქართულოსნობა ცეცხლს ეთამაშება, იმიტომ რომ უბრალოდ მათ შორის ეს ბოლო განვითარებული მოვლენები გავრილოვის ამოღვანა ექნებოდა, თუ მათ შორის ეს ბოლო ლავროვის და ზალკალიანის რაღაც გაუგებარი ფორმატი და უცნობი თემები და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, 20-20-ის წინ ოცნებაც აქვს პრობლემა, რომ თავის ამჩევლენს დაკარგა, შეავსოს ეგრეთ წოდებული იმ მამონჩევლით, რომელიც პრინციპში ინაშვილისკენ იმხრობა და რაღაც ფორმით, რა თქმა უნდა, ეს გამოჩნდა ესე. მაგრამ კიდევ ხომ ამბობ, ინაშვილის თავის დღის წესრიგი აქვს, ეს დღის წესრიგი არის ძალიან კონკრეტულად დაკავშირებული ანტიდასალურ პრორუსულ, რომელსაც დაარქვეს ატომას პატრიოტთა ალიანსის დღის წესრიგი, ეს პატრიოტობა მიისაკუთრეს და უბრალოდ ძალიან კონკრეტულად თავაზობენ იმ პრორუსულ, ასე ვთქვათ, გზავნილებს, რომელსაც უკან უბრალოდ არაფერი არ დგას გარდა იმისა, რომ ქვეყანა ესე ვთქვა დაიყოს იმ საზოგადოების იმ ნაწილებად, რომელიც უბრალოდ ერთმანეთს და შეეწინააღმდეგება და ჩვენ ეს 90-იან წლებში ვნახეთ. და ძალიან საშიშია და ამიტომ ხელისუფლება ცოტა სერიოზულად და მოეკიდოს გავს ესე ვთქვა აქტივობებს, ვიდრე წაახალისოს და ესე ვთქვა ითანამშრომლოს ხოლმე მათ განსაკუთრებით ორგანიზაციაში ან თუ კონკრეტული კომისიებში. ბატონო, ანუ მიუმხრობლობასა და ნეიტრალიტეტზე რო ვისაუბროთ ზოგადად, ანუ ბევრჯერ გამოიყენეს ეს სიტყვა, ზოგადად რო ვთქვათ რა განსხვავება არის ამ ორ მცნებას შორის და შესაძლებელია თუ არა მოხერხდება თუ არა საქართველოში ან ერთის ან მეორეს დანერგვა, რომ აუხსნათ მაყურებელს? ეჩეთ არის ეს ტერმინი ერთეგივეა, ფაქტობრივად აქ ორი ფორმატი არსებობს: პოლიტიკური მიუმხრობლობა და სამხედრო მიუმხრობლობა, ნეიტრალიტეტი, რომელიც ნუ პრაქტიკა არსებობს, მაგრამ ეს პრაქტიკა აჩვენებს, რომ ჩვენ რუსეთთან როცა საუბრობ, ძალიან იშვიათად მომხდარა რუსეთს თავისი ლაგებულობა შეუსრულებია.
38-39 წელში ბალტიის ქვეყნებმა, მათ შორის დანემი და ისლანდიამაც და ნორვეგიამაც გამოაცხადა ნეიტრალიტეტი, მაგრამ 39 წელს იმ პაქტით, რომელიც გერმანიასა და საბჭოთა კავშირში შედგა, ფაქტობრივად მათ დაკარგეს თავის დამოუკიდებლობა. შემდგომი არსებობს სხვადასხვა მოდელები, მათ შორის ავსტრია, სადაც რუსეთი იძულებული იქნა დასავლეთის ზეწოლის გამო, რომ გასულიყო ავსტრიიდან, მაგრამ მოითხოვა ავსტრიისგან ეგრეთ წოდებული მიუმხრომლობა, ნეიტრალური სტატუსი. და ეს ფორმატი არსებობს მრავალმხრივი, რომელიც შეთანხმდებიან კონკრეტული ქვეყნები, როგორც ავსტრიის შემთხვევაში იყო. არსებობს ორმხრივი, რომელიც რუსეთი აიღო მაგალითად ფინეთთან თუ სხვა ქვეყნებთან, იმიტომ რომ ომის პირობებში იყვნენ და იქ არ არის სამხედრო მათი, ესე ვთქვათ, ბაზები განლაგებული, როგორც ეს არის საქართველოში თუ მოლდოვაში. და ასევე არსებობს გაეროს დეკლარაცია, რომელიც მაგალითად თურქმენეთის შემთხვევაში იმ დეკლარებას აკეთებს, მაგრამ მაინც ის ქვეყნები, რომელიც მათ წინააღმდეგ რამე აგრესიას აპირებს, ვალდებულებას იღებენ, რუსეთი მათ შორის, უზბეკეთთან სხვასთან, რომ ამ თავდაუსხმელობაზე ხელს აწერენ. ჩვენთან მიმართებაში, რაც შეეხება, არის საინტერესო მოლდოვის მაგალითი. მოლდოვამ 94 წელს მოაწერა ეგრეთ წოდებულ ნეიტრალიტეტს, მათ შორის კონსტიტუციაში მ-11 მუხლიც კი აქვს სპეციალურად ამისთვის განსაზღვრული, მაგრამ არაფერი არ შეიცვალა კონფლიქტის მოგვარების თვალსაზრისით, პოლიტიკური სტაბილურობის თვალსაზრისით. იქ განლაგებულია მ-11 არმია პრედნესტროვიეში, ქართულად მეზისპირეთში, იმდენ დიდი ხანია ეს კონფლიქტი, სადაც აღარ ახსოვს. და ასევე ჩვენ მიმართებაში რუსეთი თავს დაგვესხა 2008 წელს, რაც ამ ხა ინტერპრეტირება მოხდა ისრაელმა, მაგრამ ფაქტია, რომ მოხდა ინტერვენცია, სამხედრო შემოჭრა და სამხედრო ბაზები არის განლაგებული. აი მარტივად რო ვთქვათ რა, თუ კაბოტუ ნინაშვილი საუბრობს, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ნეიტრალიტეტზე საქართველოს, აი საქართველომ თუ გამოაცხადა, რუსეთი თვითონ არ არის ამის ინიციატორი, რუსეთს აქვს, იმიტომ არ არის, რომ რუსეთს აქვს ორი ძალიან ძლიერი სამხედრო ბაზა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ტერიტორიაზე, ცხინვალის რეგიონში, რომელიც ერთიანი სამხრეთ კავკასიის თავდაცვის სქემაში სომხეთთან და რუსეთის ტერიტორიასთან დაკავშირებით არის მიმართული ნატოს წინააღმდეგ და კავკასიის უსაფრთხოებასთან მიმართებაში. ჩვენ როგორ ნეიტრალიტეტს ვაცხადებთ, რომ ამ ორი რეგიონ ოკუპირებული რეგიონების გარეშე უნდა გამოაცხადოთ ნეიტრალიტეტი? თუ უნდა გამოაცხადოთ თლიანად, მაშინ რუსეთმა უნდა გაიყვანოს ეს ჯარები და საერთოდ გადავიდეს კავკასიის მთების იქეთ, როგორ წარმოგიდგენია? ბატონო, ანუ თან კითხვა იმაში მდგომარეობს, რომ როდესაც რუსეთია საუბარი, რუსეთი ამბობს, რომ ჩვენ ვცნობთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, ოღონდ ვცნობთ აფხაზეთსა და ოსეთის გარეშე, ხო? შესაბამისად, როდესაც საუბრობთ იმაზე, ნეიტრალურად გვაღიარებს რუსეთი თუ ნატოს წევრ სახელმწიფოდ, საუბარია საქართველოზე გარეშე იმ ოკუპირებული ტერიტორიებისა, რომლებიც ჩვენ ახლა გვაქვს და ასეთ ვითარებაში, როდესაც ჩვენ ვართ ფაქტობრივად ღია სამხედრო დაპირისპირებაში, ხო, რუსეთის ფედერაციასთან, რამდენად ნორმალურია მაგალითებად ისეთი სახელმწიფოების მოყვანა, რომლებიც 200 წლის წინ გახდნენ ნეიტრალურები, გახდნენ მაშინდელი წამყვანი აქტორების შეთანხმების შედეგად? თუ მართლა მოხდა ისე, რომ საზოგადოება ჩამოყალიბდა ნეიტრალიტეტზე, ან სამხედრო მიუმხრობლობაზე და მართლა ეს გადაწყვიტა საქართველომ, რომ ამ გზით წავიდეს, ვინ იქნება საქართველოს უსაფრთხოების გარანტი მაშინ? თქვენ მართალებ ძანდებით, უბრალოდ რუსეთი სიტყვა ზუსტად იმაში მდგომარეობს, რაც კაბოტონი ირმა ხადაგებს, იმიტომ რომ რუსეთს ამ მოცულობის ცვლილება არ უნდა. აფხაზეთი და ოსეთი, ეგრეთ წოდებული ოკუპირებული ტერიტორიები, მას აღიარებული დამოუკიდებლობა. ბოლო 11 წელია ვიჩიჩინებს, რომ თქვენ უნდა აღიაროთ ახალი რეალობა. ნებისმიერი საუბარი რუსეთთან ოფრი ფორმატში ხდება ამ ხო? მოლდოვის ძალიან მნიშვნელოვანი. პირდაპირ აჩვენებს, რომ არაფერს აქვს ნეიტრალური სტატუსი. და უფრო მეტ პრობლემას უქმნის, მათ შორის შიდა უსაფრთხოების და სტაბილურობის თვალსაზრისით გასოთ, რაც მოხდა, კომუნისტების მოყვანა, პრორუსული ძალების მოყვანა. და რა თქმა უნდა, ეს სიტყვა ზუსტად ამაში მდგომარეობს, რომ რუსეთს არ უნდა, რუსეთი არ აწერს ელემენტარულ თავდაუსხმელობის შესახებ ხელშეკრულებას. რუსეთი სამხედრო ბაზებით გვემუქრება და იმ ძალებით, რომელიც არის მიმართული საქართველოს წინამდებარე. ერთადერთი შემაკავებელი ფაქტორი არის, რომ საქართველოს და დასავლეთ ქვეყნებს შორის თანამშრომლობა, ჩვენი მთავარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები, რომ ძალიან კარგად იცის რუსეთმა, რომ არ უნდა მასთან კონფლიქტი. ამერიკის შეერთებული შტატები 2008 წელსაც აჩვენა, რომ მათ გადადგეს ის ნაბიჯი, რისაც შემდეგაც რუსეთმა თბილისის აღების გეგმები შეცვალა.
მაშინ აქტიურად ვეკავი ჩართული საგარეო პოლიტიკურ საქმიანობაში და ძალიან კარგად მახსოვს რა ხდებოდა 2008 წელს თბილისში ვეკავი საგარეო საქმეთა სამინისტროში და რუსეთს ეს გეგმები ჰქონდა და თუ არა ჩვენი მოკავშირების ერთიანი პოლიტიკური, დიპლომატიური თუ სამხედრო კონკრეტული სიგნალები და ესე ვთქვათ კონკრეტული მანევრები რუსეთი ძალიან პირდაპირ აპირებდა აგრესიის განხორციელებას საქართველოს დედაქალაქის წინააღმდეგ. ამიტომ ეს არის ის მოცემულობა, რომელიც უნდა გამოვიდეთ, რომ რუსეთს თქვენ თუ დამისახელებთ რომელიმე სამშვიდობო ინიციატივა, რომელთაც ის გამოვიდა კონფლიქტების მოგვარებიდან, საქართველოსთან ურთიერთობის მოგვარებიდან, ეს არ არსებობს. და ამიტომ ინაშვილის მიერ ამ საკითხის ეს დაყენება, უბრალოდ ეს არის მართლა მოტყობა მოსახლეობა, რუსეთი ხარაპირებს ამას. რუსეთის არ აქვს გეგმებში ეს ორი დამოუკიდებელი ჭალებში სახელმწიფო, ოკუპირებული ტერიტორიები, ესე ვთქვათ, მათი აღიარება უკან წაიგოს, სამხედრო ბაზები გაიყვანოს, მაშინ რის ნეიტრალიტეტს ვაცხადებთ? ჩვენ ისედაც არ გვაქვს გამოცხადებული, თავდასხმას არ ვაპირებთ და ხელი დეკლარირებული გვაქვს არაერთხელ საერთაშორისო ფორუმზე, რომ მზად არის და მათ შორის ქმედება, რომელიც საქართველოს არაერთხელ გამოჩერდა, ის ნეიტრალურია ნებისმიერი კონფლიქტის მიმართ, რომელიც რეგიონში არის და რუსეთს თუ სხვა ქვეყნებს ასე ვთქვათ მოიცავს. და ის რომ ჩვენ ნატოსთან თანამშრომლობთ, სწორედ ჩვენი უსაფრთხოების უზრუნველყოფის თვალსაზრისით თანამშრომლობთ, რომ რუსეთის ერთადერთი ძალა, რაც ესმის მას, არის შეკავება და არ უნდა მას კონფლიქტი ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ჩრდილო ატლანტიკურ ალიანსთან. და რა თქმა უნდა, მას ეს ძალიან კარგად ესმის, იმიტომ რომ ის ფინანსური და ეკონომიკური სანქციები, რაც უკრაინის ყირიმის ოკუპაციის შემდეგ მოხდა, მას არ უნდა შემდგომი გართულები, მას არ აქვს ეს რესურსი და გეოპოლიტიკურად მან აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ორი ბაზის შექმნით ფაქტიურად თავისი გეოპოლიტიკური სამხედრო მიზნები შეასრულა. როგორ ფიქრობთ, უკან წაიგებს ამას და ჩვენ რის უნდა გამოუცხადოთ ნეიტრალიტეტი? საკუთარ თავს თუ კაბოტონ ინაშვილს? ბატონო მანო, და არის ძალიან ერთს დავამატებ, რომ კაბოტონ ინაშვილის აი ამ манипуლირება აჭარით, ბათუმით და თემებით, რომელიც აი რუსეთთან არის, ეხლა ის ურთიერთობები, რაც არსებობდა საბჭოთა კავშირის პერიოდში, ამით манипуლირება, როდესაც აი რაღაც შემოაქვს უფრო რაღაც სხვა ელემენტები ამ ურთიერთობაში, ანუ რისთვის აკეთებს ამას? აი ეს არის ძალიან კონკრეტულად რუსული გზავნილი, რომ აჩვენოს სწორედ კონკრეტული, რომ აჭარა არის მოწყვლადი, ეგრეთ ვთქვათ, ანტიდასავლური და პრორუსული განწყობის. ეს ხო ესე არ არის? ბატონო მანო, უნდა გკითხოთ აუცილებლად, დღეს ირმა ინაშვილმა ეს ხაზგასმით თქვა, რომ აჭარაში შეგროვებული 75000 ხმა და დანარჩენ რეგიონებში, რასაც შეაგროვებენ, წარადგინება პარლამენტსო და ეს რაღაცა მკაფიოდ იყო ნათქვამი, რაღაც თითქოს პარლამენტში წარდგინება აი ამ კვლევის რაღაცა დიდ მოლოდის აჩენს. გვითხარით თუ შეიძლება საზოგადოებისთვის რო იყოს ნათელი, რას შეცვლის საერთოდ ამ კვლევის პარლამენტისთვის წარდგენა? აქვს თუ არა საერთოდ ამ კვლევას რაიმე ძალა? კაბოტონ ინაშვილი თავაზობს რა თავის რეალობას, თავის ესე ვთქვა ხედვას, ნარატივს, რომ აი მე მივიტან ამ ხელმოწერას. კიდევ თქვა, მაშინ სახელმწიფომ უნდა ჩაატაროს ეს რეფერენდუმი, თუ ესეთი მძიმე სიტუაცია არის, რასაც კაბოტონ ინაშვილი ეძახის, რომ 60%-ზე მეტი აჭარაში, ბათუმში, დანარჩენ რეგიონებში, ნუ მაშინ კიდევ თქვა, აი ამ თავის დღის წესრიგის შემოტანა უნდა ქართულ პოლიტიკურ დისკურსში, ხო, ამაზეა საუბარი. ანუ ვერ დაგეთანხმებით რეფერენდუმზე ჩავატაროთ. არ არის ხო ასეთი საკითხები რეფერენდუმზე გადასაწყვეტი? ჩვენ ხედავთ ბრექსიტის მაგალითს ყოველდღიურად, რას უშვება სახელმწიფოებს საგარეო პოლიტიკის და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროებში, როდესაც პოპულისტური პარტიები მანიპულირებენ და მე ისეთ შარში ეხება ხოლმე სახელმწიფო, როგორც ეხა გაერთიანებული სამეფო. ეს ამას მუშაობს, იმიტომ რომ ეს ერთი რუსული გეგმა არის. ხა აცავდა კაბოტონა ინიშნა მისი იდეოლოგიური თუ ესე ვთქვათ პოლიტიკური რესურსი რუსეთზე არის დამყარებული, რაც ხა მან ესე გადაწყვიტა. და ეს ზუსტად იცის, რომ აი ამ განწყობებით манипуლირება, აი ამ ციფრებით манипуლირება, აქტიური ამომრჩევლების თუ აი ეს არის, რომ ზუსტად იმის გამო, რომ ქართული ოცნება დაკავებული ისო 9 წლიანი ესე ვთქვა, რა ვიცი, ამ აჩტილების დევნით, იმის მაგერა ძალიან კონკრეტულად საქმე აკეთოს და კონკრეტული შედეგები დადოს, რა თქმა უნდა, ამით ის სარგებლობს და ეს საკითხი შემოიტანოს მათ შორის რეფერენდუმის, მათ შორის ამ საკითხების ეს წარმოჩენს. ეს ხო ამაზე მათ შორის ჩვენ საუბრობთ ამაზე, ხო ეს უნდა, ხო ხალხო? ბატონო, და ეს არის რასაც ისაკეთებს, იმიტომ რომ მართლა ჭიქაში
ხარიშხალის შექმნა არის ის, რომელიც მას უნდა წარმოაჩინოს, როგორც ესე ვთქვა, ის ტალღა, რომელიც არის შეუჩერებელი. ესე არ არის და ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ყურადღება მიაქციოს მთავრობამ, ხელისუფლებამ, რა უნდა თავბოთოს, რა დღის წესრიგს თავაზობს და თავისი დღის წესრიგი შესთავაზოს, რომელიც საქართველოს მოსახლეობისთვის გასაგები იქნება, ვიდრე 9 წელი. ბატონო ბანო, კიდევ ერთი კითხვა, რომელიც მაქვს ამ საკითხთან დაკავშირებით, შეეხება დაშვების დონეზე, აი რომ დავუშვათ, რომ ციფრები, რომელიც ირმა ინაშვილმა გამოაქვეყნა, არის მართალი და ქართულმა პოლიტიკამ გაეხადა პოპულარული საქართველოს მოსახლეობაში და გაეგებინებინა, გაეზარდა ცნობიერება იმისა, თუ რატო გჭირდება ნატო და ევროკავშირი, განიცადა კრახი, ხო, ამ შემთხვევაში, თუ დავუშვებთ, რომ ეს ციფრები მართალია. მაშინ როგორ მოხდა ეს? სად დაუშვით შეცდომები? იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა მესმის, რომ შეიძლება ირმა ინაშვილი ციფრებით მანიპულირებდეს, მაგრამ რაღაცა ხარვეზი ამკლებითაც კი, რომელსაც შეიძლება ვენდობოდეთ ან ვერ ვენდობოდეთ, რაღაცა ხარვეზი ქართულ პოლიტიკაში ამ მიმართულებით სახელმწიფოს პოლიტიკაში შეინიშნება. ერთი მხრივ და მეორე მხრივ ირმა ინაშვილის განცხადება თავდაცვის ბიუჯეტის შემცირებასთან დაკავშირებით, ანუ ქალბატონი ირმა ინაშვილი გარდა იმისა, რომ საუბრობს, რომ არ უნდა ვიყოთ არც ერთი სამხედრო ალიანსის წევრი, ამავდროულად საუბრობს, რომ ჩვენი ჯარიც არ გვჭირდება იმ ხელა, რომლითაც საკუთარ თავის უსაფრთხოებას უზრუნველყოფთ. და სოციალურ პრობლემებზე უნდა დაუხარჯოთ ბიუჯეტის ის ნაწილი, რაც მიმართული არის სამხედრო თავდაცვის გაძლიერებას. მე წარმომიდგენია, როცა პატრიოტ ალიანსში მსჯელობენ უსაფრთხოების პოლიტიკაში, რუსეთს ომს ხო ვერ მოუგებთ, აბა, ასეთი არგუმენტიც აღვრობენ ხოლმე ალბათ. ჩვენ არ ვაპირებდით, არც ვაპირებთ ეს რუსეთმა და ყველაფერად გეგმა აქვს შემუშავებული იმ ტერიტორიების, რომელიც ეს კიდევ თამობ ეს მისი იმპერიული გეგმებია, გეოპოლიტიკური გეგმებია, მისთვის ტერიტორიების შთანთქვა არის ის, რასაც ჩვენს უკრაინამაც განიცადა ეს უკვე გროძებული ნოვა რუსეთის შექმნის თვალსაზრისითაც და ის, რაც მას ასევე გეგმები აქვს ბალტიის ქვეყნებთან მიმართებაში, თუ ჩვენთან მიმართებაში, თუ ფრალური აზიის მიმართულებით, ეს უბრალოდ თაროებზე შემოწმები. ქაბატონ ინაშვილი ახალი არ არის. ესეთი, ესე ვთქვათ, პოლიტიკოსები ჩალებში შექმნილი, რუსეთს ყავს თავის მოკავშირეებით მოლდოვაში, უკრაინაში, ბალტიის ქვეყნებში, სხვადასხვა წარმატებით გამომდინარე იქიდან რამდენად თავრობა არის, ვთქვათ, აქტიური და წარმატებული, აღწევენ აი ამ წარმატებას პოლიტიკურ დისკურსში თავის საკითხების წარმოწევის და დღის წესრიგის, ესე ვთქვათ, კორექტირების შესაძლებლობები, რომელიც გერმანიაშიც კი ბალტიის ქვეყნებს აღსაუბრობ და მათ შორის ძალიან ბევრ ქვეყანაში, საფრანგეთში გასოთეს ლეპენის თემა და ასე შემდეგ. ეს არის ის, რასაც ახლა ჩვენ ქაბატონ ინაშვილებს არ მოიწონს, მაგრამ ეს არის ის, რაც რუსეთს იდეოლოგიურად ის ეთანხმება. ეგრეთ წოდებული პატრიოტული რაღაცა ევრაზიული ფასეულობების, ანტილიბერალური ფასეულობების, იმიტომ რომ აქ ამ ბოდიში და ამ კამპოჩი ბოკერია და ნაც მოძრაობის 9 წლის რეჟიმიც აურია, რომ აი სრულად აურიოს ადამიანებს, ხო, ანუ საერთოდ გზაკვალი რაზე არის, ხო, საუბარი, ანუ პირდაპირ ასოცირება უნდა იყოს დასავლეთის 9 წლის რეჟიმი. ამიტომ ეს არის ის დისკურსი, რომელიც აი სწორედ ცნობილია, როგორც დღის წესრიგის განსაზღვრა, ეგრეთ წოდებული ფრეიმინგი. ის, რასაც რუსეთი აკეთებს, ის ძალიან სერიოზულად მუშაობს ამაზე და ქაბატონ ინაშვილი ამ არც მალავს, რომ ეს არის მისი, ესე ვთქვა, დასაყრდენი იდეოლოგიური თუ. ბატონო ბანო, აკვე აუცილებლად უნდა გკითხოთ, გასაგებია, რომ ქაბატონ ირმას აქვს უფლება რაღაც კვლევა ჩაატაროს, მაგრამ როცა ამ კვლევის შინაარსი არის მანიპულაცია და ისე წინააღმდეგება ქვეყნის რაღაც გაცხადებულ კურსს, რომ ჩვენ გვინდა ნატოში ინტეგრაცია, შესაძლებელია თუ არა თეორიულად მაინც რომ ვთქვათ, რომ ირმა ინაშვილს სამართლებრივად მოუთხოვოთ პასუხი ამაზე, როცა ის მანიპულირებს ამ თემით? სამართლებრივად პოლიტიკურად უნდა დისკუსი შევიდეს, არა მარტო ესე ვთქვათ ოპოზიცია, არმე თვითონ ხელისუფლება. ხელისუფლება არ შედის ინაშვილთან და პატრიოტ ალიანსში, ალიანსთან არგუმენტებში. ის ფაქტიურად ისმენს მათ ლანძღვას. გუშინდელი ამის მაგალითი იყო, როდესაც ადამ აშენია ესე ვთქვათ თავზე დაახურა, ხო, ქართულ ოცნებას ყველაფერი და კოლაბორაციონიზმისკენ ესე ვთქვათ მიუთითა მას ოცნებასა და აი კიდევ თქვა, ეს არის ის, რასაც
თუ გადახედავთ ევროპის თუ ოსაბჭოურ ქვეყნების, ამას აკეთებს ძალიან ბევრი პოლიტიკური ძალა, რომელიც რუსეთთან იდეოლოგიურად და გეოპოლიტიკურად შეხედულობით ახლოს გაზას ძინაშვილი არ მალავს. და ეს არის ცდელობა ხა კიდე ხო როგორ ფიქრობ მე წარმოუდგენლად მიმაჩნია რომ 50,000 ადამიანი ესე გამოკითხო და ნუ ბათუმში მეტუმეტეს რომელიც ახლა ჩვენს ბათუმში დროს გვაქვს ესე თქვა და გატარებული საუბრები გვაქვს უამრავ ადამიანთან განწყობები არის პირი ჩვენ წინა გადაცემებში ქონდა გამოკითხვა ნატოს შესახებ და გამოკითხული ადამიანების მოქალაქეების 95% შეიძლება უხეშად ასე ვთქვათ მომხრეა ჩვენ ქვეყნის ნატოში ინტეგრაციის და ნატო აკაურობა. ბატონო, თქვენ ახსენეთ ეს ძალიან ბევრი ისეთი კიდე რომ манипуლირება ხდება და აი ცემების შემოტანა, მიუმხრობლობა, ნეიტრალიტეტი, რუსეთთან ურთიერთობის, როგორც რუსეთი თვის ისე დაალაგება. ეს კითხვის დასმასაც მნიშვნელობა აქვს, ხო? მე თუ მკითხავ, რომ თქვა გაუკაველი ტერმინოლოგიის თავზე მოხვევა და ინფორმით მიწოდება და კითხვის დასმა, რომელიც გაუგებარია მოსახლეობის. მე ძალიან მინდა ნეიტრალიტეტი, უბრალოდ რეალისტურად რო შეხედო ამ გადმოსახედიდან, შეიძლება თუ არა, როგორც ქვეყანას. ეგო კიდე ცალკე საკითხია. ერთი კითხვა მინდა კიდე დაგისვათ. ისეთ რა, შეხედოთ ერთ წუთ თქვენ სწორად აღნიშნეთ. ვაიგო დინაშვილის კითხვა არის და იმ ქვეყნებში სადაც იგივე მსგავსი ესე თქვა გამოკითხვები კეთება, დარწმუნებულია ესეთი და იგივე ადგილას არის შექმნილი დაწერილი კითხვები ზუსტად ინფორმით და ადგილობრივ ესე თქვა რეალობაზე მორგული. ნუ კიდე რა ხო? ეს არის ის რეალობა, რაში ჩვენ ცხოვრობთ და არა მარტო ჩვენ ევროპა ცხოვრობს. საფრანგეთი, გერმანია, ბალტიის ქვეყნები, უკრაინა, პოსაბჭოური ქვეყნები, რომელიც არიან დასავლეთთან დაახლოებული და არიან ამის ნაწილი. ჩვენ უბრალოდ შორსავთ რაღაც ფორმით, მაგრამ ჩვენ ვართ ნაწილი ამისი. ჩვენ უფრო აქტიურად და უფრო ეფექტიანად შეგვიძლია ვიყოთ ამის ნაწილი, მეტი სარგებელი და მეტი ესე ვთქვა აღიარება მოვიპოვოთ, იმიტომ რომ ეს ხელისუფლების პრობლემაა. ხელისუფლებაც სუსტია, მაშინ ინაშვილები არიან ძლიერები, ეს ეს რიგი შექმნით. ბატონო, თქვენ ახსენეთ პარლამენტში ირმა ინაშვილი როგორ ეკამათებოდა ქართულ ოცნებას და ქართულ ოცნება ფაქტობრივად არიღებდა ხმას. ანუ თუ ამ უკიდურესად პოლარიზებულ პოლიტიკურ გარემოს ავიღებთ სათვალავში და შევხედავთ, რომ პროდასალური და პროევროპული კურსი ამ ქვეყნის გახდა დასაცავი ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოსი, ავტომატურად ამ პოლარულ გარემოში რატომღაც აღიქმება, რაღაცა მიკუთვნება ხდება ამ კურსის ამ ორ პარტიასთან და ქართული ოცნება არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ თვითონაც პოზიციონირებდეს როგორც პროდასალური და პროევროპული პოლიტიკური გაერთიანება. არასაც აკეთებს არ არის საკმარისი. დიახ, და თან ჩვენ ვხედავთ, რომ აი ადრეც იყო, ხო, აი შევარდნაძის დროს აი ესეთეში შევალთ და დავიბრუნებთ აფხაზეთს, მე მიშა შეხვდა პუტინს და ველოდით რომ დავიბრუნებდით აფხაზეთს, ვერ დავიბრუნეთ და ზუსტად იმავე წრეზე მივდივართ. რა ინტერესი აქვს ქართულ ოცნებას, რომ აი ეს მართლა პრაგმატული და ერთ-ერთ ყველაზე წარმატებული რაც გაუკეთებია საქართველოს, ანუ საგარეო პოლიტიკა გახადა ნაციონალების და ევროპული საქართველოს კუთვნილება და თვითონ არასოცირდება მასთან. იცით, აი მართლა თქვენი კითხვაში პასუხიც არის, ხო, რეალურად რომ ცნაურია, ხო, რეალურად როგორ უნდა აჯობოს ოპოზიციამ, რომელიც იყო და ერთ-ერთი გამძლებელი, რომელიც ეს პრეზიდენტ შევარდნაძის დროს დაიწყო ძალიან აქტიურად, ბატონმა დამსახურდა ამ პირველი ესე ვთქვათ განცხადებები გააკეთა და რეალურად ჩვენ გასულთ ალბათ ის მოსწრეცვართ, რომ როცა რთულად იყო საქმე შევარდნაძე მათ შორის საუბრობდა ნეიტრალიტეტზე და სწორედაც, მაგრამ ამ რუსეთს ძალიან კონკრეტული გეგმები აქვს და ამ საქართველოს მას უნდა ტერიტორიები საერთოდ მას უნდა ის იყოს წარმატებული ქვეყანა, როგორც იყოს ჩვეულებრივი ესე თქვა დერეფანი მისი თვირთებისა და მისი ესე თქვა ინტერესების გასატარებლად, იმიტომ რომ მან ძალიან კარგად იცის საქართველოს პოტენციალი და ქართული ხალხის პოტენციალი და მიაჩნია რომ უნდა ყავდეს ესე თქვა ჩაკეტილ ესე თქვა სივრცეში. ამას აკეთებს უკვე საუკუნეები. ის რომ ქართული ოცნება დღის წესრიგში უნდა გმინდეს საგარეო პოლიტიკურ, რომელიც პირველ რიგში თავის ადგილობრივ წარმომადგენლებთან ერთად რეგიონებში აქტიურად უნდა ესაუბრებოდეს მოსახლეობას და იმ საინტერესო გახადოს და დაანახოს რეალური შედეგები და რეალური ესე ვთქვათ ნაბიჯები და რეალური პერსპექტივები, ეს არის რთული, მაგრამ ეს შესაძლებელია. ამის ყველა შესაძლებლობას ეძლევა ჩვენი ნატოელი პარტნიორები და მათ შორის ევროკავშირი, ჩვენ ამას არ ვიყენებთ, იმიტომ რომ თუ დააკვირდები ბოლო წლების განმავლობაში დღის წესრიგი არის ერთი და იგივე, ბიძინა, მიშა, ნაცები, კოცები. გაუგებრობაში ეს ხალხი, ხო, რეალურად და ეს ინაშვილი ამით ისარგებლობს.
და შემოაგ ზუსტად კიდე თქო იდენტურია ის კითხები, რასაც ინაშვილი სწავს, რასაც სწავენ გერმანიაში, უნგრეთში, ბალტიის ქვეყნებში, უკრაინაში, მოლდოვაში თუ სხვა, მათ განსხვავებულად სახელები იცვლება, საქართველო და მოლდოვა თუ სხვა. ამიტომ აი ეს არის ის სიგნალები, რომელიც სახელმწიფომ და მთავრობამ ძალიან სერიოზულად და მიიღოს და არ ეჭიდაოს ამ ოპოზიციას ამ თემებზე, არამედ უბრალოდ ჩამოყალიბდეს, იმიტომ რომ მათ შორის ახლა წარმოიდგინეთ ის კონფერენცია, რომელიც ჩატარდა თბილისში, სადაც ბატონი კრამერი და ბატონი ბრაიზას გარდა ძალიან ბევრი სხვა ადამიანი, ყოფილი ნატოს გენერალური მდივანი, გენშტაბის უფროსი, მთავარი ამერიკის შეერთებული ძალების ძალების ხელმძღვანელი, ელჩები, სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლები, ამის ყველაფრის პენტაგონის წარმომადგენლები, ევროპელი ლიდერები, ამის ყველაფრის მომსწრე გახდნენ და ქართული ოცნება ეგ არც იყო და შემდგომში განცხადებაც კი არ გაუკეთებია. ერთადერთი რაღაც გაუგებრობა მოვისმინეთ, რომ თურმე ხალხს ესე არ უნდა მოექცენ და თვითონ არც იყვნენ იქ და როგორ საიდან გაიგეს როგორ მოექცენ. იმიტომ რომ მე ვიყავი ეგ ზუსტად გვერდზევი და ეგ კი როდესაც გამოდნენ მაშინ ენდობოდნენ ტევეპირველის სიუჟეტს და როცა აწყობთ ენდობიან ხოლმე ჟურნალისტებს, როცა არაც დღესაც ახსენა კრამერი ხათაშოვის ინვაინაშულმა, ბატონო ანა უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ. იმიტომ კონფერენცია მოწაჩვენა რომ დამსწრებიც კი არიყვნენ ქართული ოცნები და პირველ დღეს როცა ბატონი თავაკაძე გამოდიოდა და მაშინ მოვიდნენ. აი ესეც გაუგებარია ხო, ამიტომ საზოგადოებას უნდა ელაპარაკო, საზოგადოებას ერთიანად უნდა ელაპარაკო სწორედ იმ კურზე, რომელიც არის საქართველოს დამოუკიდებლობის გარანტია, ჩვენი ევროატლანტიკური არჩევანი. სხვა შემთხვევაში ჩვენ უბრალოდ ხდები ჩვეულებრივი დონბასის და ლუგანსკის მდგომარეობაში ქვეყანა ეს პერსპექტივით, რომელიც არასდროს არ ამოვა უმეტად. ჩვენ გვავიწყდება რა მდგომარეობაში ვიყავთ 90-იან წლებში, რა მდგომარეობაში გვაყენებდა რუსეთი, წლები მიდიოდა ომი, სანამ ისევ დასავლეთი არ ჩაიარა და არ შეაჩერა ეს ომი და 2008 წელს ისევ დაგვესხა თავს იმ მიზეზებით, რომ თურმე საქართველო მომი დაიწყო და ისევ დასავლეთმა შეაჩერა ომი და ისევ ამუშვით რა მშვიდობიან პერიოდში. ქართულ მოწმემა გამოიყენოს ეს შესაძლებლობა, რომ მეტი უსაფრთხოების გარანტიები და მეტი შეკავების მექანიზმები დასავლეთისგან და ეს საუბარი ინაშვილის ნეიტრალიტეტზე რუსეთზე, ეს არის რუსული დღის წესი, რომელიც დაწერილია მოსკოვში და ის როგორც ჩვეულებრივი ერთ-ერთი პრორუსული ანტიდასავლური პოლიტიკოსი, რომელიც მანეს არჩევანი გააკეთა, ცდილობს მოსახლეობის შეცდომა შეგვანა, მათ შორის ციფრებით მანიპულირება რა 50000 ბატონოვანო, მადლობა ძალიან დიდი. ის ბოლო ახსნა თქვენ რა არგუმენტების თქვით, ახლა იმედია ისმენდნენ ჩვენი მაყურებლები და ის ადამიანებიც, ვინც მიუმხრობლობას და ნეიტრალიტეტს კი უთხრა და იმედია შეეცვლებათ აზრი. ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისთვის. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ვანო მაჭავარიანი ყოფილი პრეზიდენტის გიორგი მარგველაშვილის მრჩეველი საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და საუბრობდით მიუმხრობლობის მოძრაობასა და ნეიტრალიტეტზე, რომელზეც ჩაატარა კვლევა პატრიოტთა ალიანსმა.